havi meshvide, gverdi ormoc da ori, trans shi shesva. Albat qovel adamians axsobs, tu rogor stsalobda velosipedit siarols. Datsemis shishi kondat da axtatsebasats ganitsdidit, rom ragat sastsaulit es ar mokhda. Ადამიანმა საკუთარ თავში აღმოაჩინა კიდევ ერთი წონასწორობის, შენარჩუნების და საკუთარი მოძრაობების კოორდინირების უნარი. ამ უნარის შესახებ მან რასაკვირველია იცოდა, მაგრამ აქ ის მან განავითარა და წარმატებით გამოიყენა პრაქტიკაში. Სწორედ იგივე გელით ქვენც როცა დაიწყებთ თვით ჰიპნოსში მეცადინეობას. ამ წიგნის დახმარებით თქვენ შეძლებთ ბევრი თქვენი უნარის, მაგალითად ყურადღებისა და მეხსიერების განვითარებას. Თვით ჰიპნოზი ეს თანდაყოლილი უნარია და მისი დახმარებით, როგორც ველოსიპედით, ისე წახვალთ თქვენ მიერ დასახული ნებისმიერი მიზნისაკენ. მოხერხებულად მოკალათ დით. მონახეთ შესაფერისი ადგილი და სიანსი მოდუნებით დაიწყეთ. ყოველი ადამიანისათვის თვით ჰიპნოზი წარმოადგენს მხოლოდ პირად გამოცდილებას. ამიტომ აქტიურად შეიმუშავეთ თქვენთვის ყველაზე შესაფერისი მეთოდიკა. ჩვენ უზრუნველყოფთ შთაგონების ფორმულირებით და მაგალითებით, რათა ამ მასალაზე დაყრნობით დახვეწოთ თვით ჰიპნოზის საკუთარი ტექნიკა. Videre მეცადინეობებს შეუდგებით ეს თავი ბოლომდე წაიკითხეთ. ჩაატარეთ ყველა რეკომენდირებული მოსამზადებელი სამუშაო და გამოიყენეთ მეათე თავში შეთავაზებული რჩევები თქვენი შთაგონებების ინდივიდუალიზაციის შესახებ. თვალების ფიქსაცია. Мохерхебули позис дакавебисас да рамденიმე ღრმა ჩასუნ თქვის და ამოსუნ თქვის დახმარებით სრულად მოდუნებისას პირდაპირ საკუთარ თავის წინ იყურეთ. შეარჩიეთ მცირე ზომის საგანი ან მზერის მიმართულებით ოდნავ მაღალი განლაგებული ფერადი ლაქა. საგანი ყოველთვის უნდა იკავებდეს ერთი და იგივე მდებარეობას. ეს შეიძლება იყოს შპალერზე ლაქა ან სურათის ელემენტი, მცენარის ფოთლის წვერი, სურათის დეტალი და ასე შემდეგ. მთელი თქვენი ყურადღების კონცენტრირება მოახდინეთ ამ ლაქაზე ან საგანზე. თვალჩაციებული მზერით შეისწავლეთ იგი. ამასთან სუნთქვა უნდა დარჩეს შენელებული, დინჯი და ღრმა. მთელი თქვენი აზრების კონცენტრირება ამ ლაქაზე მოახდინეთ. თქვენი ამოცანა გამორიცხოთ ყველა უცხო აზრი, დაივიწყოთ ყველა შემაწუხებელი პრობლემა, საზრუნავი და მღელვარება. Ну იღელვებთ თუ ერთი ორი შემთხვევითი აზრი გაიელვებს გონებაში. ვარჯიშების გარეშე ძნელია სრული გამოთიშვის მიღწევა. ის რითაც თქვენ ხართ დაკავებული, სწორედ ისა ასეთი ვარჯიში. Თქვენთვის გაიმეორეთ თუ როგორ მშვიდად და მოხერხებულად ხართ. მზერის ფიქსაცია კი დაგეხმარებათ ზედმეტი აზრების მოშორებაში.
დაიწყეთ შემდეგი შთაგონებით. იხსნება ბრჭყალები. ყოველი დინჯი ჩასუნთქვით და ამოსუნთქვით, მე შევიგრძნობ სულ უფრო სრულ მოდუნებას. ის ეშვება მხრების და ზურგის გავლით ფეხებისაკენ, თითების წვერებამდე. რაც უფრო მეტად ვნდუნდები, მით უკეთ ვგრძნობ თავს. იხურება ბრჭყალები. სავალდებულო არა, რომ ეს შთაგონება სიტყვა სიტყვით გაიმეოროთ. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი საკუთარი გამოთქმები და ხატები. მთავარია მოდუნებას მიაღწიოთ პოზიტიური შთაგონების დახმარებით. ქვეცნობიერი გაუგებს მას ნებისმიერ სიტყვიერ სამოსელში. ქვეცნობიერი გაუგებს მას ნებისმიერ სიტყვე გაუგებს მას ნებისმიერ სიტყვიერ სამოსელში. მალე თქვენ იგრძნობთ, როგორ იწყებენ დრო და დრო თვალები ცრემლი თავსებას. ეხლა გამოიყენეთ შემდეგი ტიპის შთაგონება. იხსნება ბრჭყალები. რაც უფრო დაჟინებით ვუყურებ ლაქას, მით მეტად იღლება თვალები. ისინი იწყებენ აცრემლებას და მე სულ უფრო ხშირად ვახამხამებ. თითქოს ცრემლებთან ერთად ვიბერტყავ შიშებს, საზრუნავებს და მღელვარებას. ჩემი სხეული მოდუნებულია და ასევე მოდუნებული და მშვიდი შეიძლება გახდეს ჩემი თვალები და გონება. იხურება ბრჭყალები. პირველი რამდენიმე სეანსის დროს შესაძლოა თქვენ ღია თვალებით დარჩეთ 10-15 წუთი. შეიძლება ისეც მოხდეს, რომ წამწამები დამძიმდებიან და დაიხუჭებიან უკვე რამდენიმე წუთის შემდეგ. თქვენ თვითონ მიხვდებით, როდის მოგინდებათ თვალების დახუჭვა ყოველგვარი იძულების გარეშე. გააგრძელეთ საკუთარი თავისთვის შთაგონება. იხსნება ბრჭყალები. მე ვგრძნობ ლაქაზე თვალჩაციებულ მზერას. მე თვითონ გადავწყვეტ, როდის დავხუჭო თვალები. ზუსტად ისევე, როგორც წყვეტ, როდის დავწვე დასაძინებლად. მე შევარჩევ ყველაზე მოხერხებულ მომენტს თვალების დასახუჭად. იხურება ბრჭყალები. შეეცადეთ არ შეწყვიტოთ მსგავსი შთაგონებების ნაკადი. შეგიძლიათ რამდენჯერმე ერთი და იგივე გაიმეოროთ და მაინც შეეცადეთ გამრავალფეროვნოთ თქვენი შთაგონებების სიტყვიერი გაფორმება, რომელთა მიზანიცა მზერის ფიქსაცია გარკვეულ საგანზე, მოდუნება და წარმატებების დახუჭვის სურვილი და წამწამების დახუჭვის სურვილი. შთაგონებების მუდმივი გამეორება და მზერის უცვლელი მიმართულება მალე იმისკენ მიიყვანს, რომ მიგვიყვანს, რომ თვალების დახუჭვა მოგვინდება. თუ შეშფოთებით, თუ თვალები ღია დარჩება, ნუ შეშფოთდებით, თუ თვალები ღია დარჩება 10-15 წუთი. წყნარად დახუჭეთ ისინი თქვენ თვითონ. როცა თვალები დაიხუჭება, გააგრძელეთ საკუთარი თავისთვის სიმშვიდისა და მოდუნებულობის მდგომარეობის შთაგონება. შეგიძლიათ გამოიყენოთ თანდათანობითი რელაქსაციის ტექნიკა, ქმედების ხატობრივი ხედვა
და შედეგის ხატობრივი ხედვა თქვენი შთაგონების ფორმულირებისას. ტრანსში შესასვლელად გამოიყენეთ თქვენი დაძაბულობა ან შიში. აქამდე ჩვენ საუბრობდით მოდუნებაზე, როგორც ტრანსში შესასვლელად მთავარ პირობაზე. მაგრამ ჰიპნოზურ მდგომარეობაში შესვლა მოდუნების გარეშე შეიძლება. თუ ფიზიკური დაღლილობა და ნერვული დაძაბულობა არ გაძლევთ მოდუნების საშუალებას, ტრანსში შესვლა შეიძლება თქვენი შიშების უკუგდებისას. თავის წიგნში მუშაობა ტრანსში ფსიქოლოგი მაიკლ იაპკო გვთავაზობს ფოთვარე მდგომარეობის გამოყენებას ტრანსში შესასვლელად. თქვენ შინაგან მდგომარეობას იღებთ როგორც მოცემულობას. მნიშვნელობა არ აქვს, ეს იქნება შიში, სიფრთხილე და სკეფსისიც კი. მთავარია არ გააკრიტიკოთ და არ უსაყვედუროთ საკუთარ თავს. შეეცადეთ გაიხსენოთ რომელიმე მომენტი თქვენს ცხოვრებაში, როცა თქვენ ისე როგორც არასოდეს მშვიდად და კარგად იყავით და გარშემო არაფერს არ შეეძლო თქვენი განწყობის გაფუჭება. თვით ჰიპნოზის ამ ტექნიკის დახმარებით თქვენი მძაფრი ყურადღება გადაიტანება კომფორტის, სიმშვიდის და განდგომილობის რომელიმე წარსულ შეგრძნებაზე. თავისი ფიზიოლოგიური საშუალებების დახმარებით თქვენი ორგანიზმი შეეცდება ამ ოდესღაც განცდილი მდგომარეობის აღდგენას. სხვა მეთოდიკას გვთავაზობს ერნსტ როსი, რომელიც აღწერს თუ მილტონ ერიქსონი როგორ იყენებდა კლიენტის აგზნებულ მდგომარეობას ტრანსში შესაყვანად. თავის წიგნში ჰიპნოზის რეალობები როსი აღწერს თუ ერიქსონმა როგორ შესთავაზა უაღრესად ნერვიულ პაციენტს ყურადღების კონცენტრირება მოეხდინა საათის ციფერბლატზე. იხსნება ბრჭყალები. დაჟინებით ადევნეთ თვალი წამების მაჩვენებელ ისარს. თვალი ადევნეთ მის მოძრაობას და მან შთანთქას მთელი თქვენი ყურადღება. ისარზე ყურადღების ყურებისას შეიგრძენით დაძაბულობა, როგორ აღწევს მთელ თქვენ სხეულში, როგორ ტრიალებს თითქოს გორგოლაჭებია საათის მექანიზმში, ან ისრები ყველა ძარხში, როგორ ელექტრული დენი. საკუთარი თავის სრულ კონცენტრირებულობამდე მიიყვანეთ და საათზე თვალჩაციებით ყურებისას მიესალმეთ ნებისმიერ უცხო აზრს, რომელიც თქვენ გეწვევათ. თქვენი გულის ცემს დაჩქარებულ რიტმში, შესაძლოა ემთხვევა კიდეც საათის წამზომის ისრის მოძრაობას. მოუსმინეთ ამ რიტმს და შესაძლოა მან მოგაჯადოვოთ. იხურება ბრჭყალები. ხატობრივი ხედვა და თვით ჰიპნოზი. შთაგონება უფრო ადვილად აღწევს ქვეცნობიერში, თუ მას მივცემთ ცოცხალ ხატობრიობას. წარმოსახვა და ხატობრივი აზროვნება მჭიდროდ არიან ქვეცნობიერთან დაკავშირებულნი და მათ სამართლიანად შეიძლება ვუწოდოთ ქვეცნობიერის ენა.
საკუთარ თავს საშუალება მიეცით სრულად ჩაეფლოთ წარმოსახვად სურათებში და შეგრძნებებში, რაც უფრო მოშორდებით გაცნობიერებულ რაციონალურ და ლოგიკურ აზროვნებას, მით უფრო ჩქარა იგრძნობთ თვითჰიპნოზის სასიკეთოზე მოქმედებას. ქვემოთ მოყვანილი მეტაფორები და ასოციაციები მხოლოდ სამაგალითო მიმართულებებია, რომლებშიც თქვენ უნდა განავითაროთ თქვენი წარმოსახვა. შთაგონების თვალის დახუჭვით, შთაგონების თვალების დახუჭვით და მოდუნებით დაწყებისას თქვენ გადახვალთ ხატობრივ ხედვაზე იმის მიხედვით, რასაც ქცევით გთავაზობთ, რასაც ქვევით გთავაზობთ. შთაგონებებისათვის მასალის სახით შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი ცხოვრებისეული გამოცდილება, მოგონებები, წაკითხული წიგნები, სურათები ჟურნალებიდან ან კადრები ტელეგადაცემებიდან, რომლებთანაც ასოცირდება მოდუნების მდგომარეობა. შეგიძლიათ სიანსამდე წინასწარ მოამზადოთ ხატობრივი შთაგონებები, მაგალითად იხსნება ბრჭყალები. ცოტა ხნის წინ თქვენ მიდიოდით ქალაქის ხალხმრავალ ცენტრში და შეიხედეთ წყნარ მყუდრო პატარა მაღაზიაში. თვითჰიპნოზის სეანსებიც ასევე შეიძლება თქვენთვის გახდეს ასეთ მშვიდ მყუდრო ადგილსამყოფელად. იხურება ბრჭყალები. წარმოიდგინეთ, თუ ბავშვი რეზინის დახმარებით როგორ უშვებს სათამაშო თვითფრინავს. თქვენ შეიძლება მოგეჩვენოთ კიდეც, რომ ეს ბავშვი თავად თქვენ ხართ. რეზინის ლენტის ხლართის გახსნისას წარმოიდგინეთ, რომ ახდენ თქვენი ორგანიზმიდან დაძაბულობის გამო თავისუფლებას. აი, თქვენ ხედავთ, თუ მდინარის დინების მიმართულებით როგორ მიცურავს ჩამოვარნილი შემოდგომის ფოთოლი. მისი თვალებით გაცილებისას ნელა დაითვალეთ 30-დან ერთამდე. წარმოიდგინეთ, როგორ მიაქვს მდინარეს ფოთოლი თავისი შესართავისაკენ ან წყნარ ყურეში. მათთან ერთად კი თქვენ აღმოჩნდებით წყნარ თავშესაფარში, სადაც არავინ შეგაწუხებთ. იმის კვალობაზე რამდენად ნელა თვლით აცილებთ რა თვალებით ცურა ფოთოლს, თქვენი კუნთები თანდათან თავისუფლდებიან დღის მანძილზე დაგროვილი დაძაბულობისაგან. იგრძენით, როგორ ივსება სხეული სიმშვიდით, რომელიც შენარჩუნდება არამხოლოდ ჰიპნოზის დროს, არამედ შემდეგაც საკმარისია რამდენჯერმე ღრმად და მშვიდად ჩაისუნთქოთ და ამოისუნთქოთ. იხურება ბრჭყალები. ჩაწანით ამ სურათებში თქვენი პირადი გამოცდილება. მუშაობაში ჩართეთ ყველა თქვენი გრძნობა. თქვენს წარმოსახვაში წარმოიდგინეთ მხატვრული პეიზაჟები, მდინარის ზღვის ჰაერის სუნები, მორბენალი წყლის ბგერები, ქარის ხმაური, ფრინველთა ხმები. შეიგრძენით მდინარის წყლის სიცივე, მზის სითბო
dat quens sacese alersiani sios daberva. Shegujlia shemoktavazot hypnozuri ftagonebis chatsera, romosat chven vuzodept sapehurebrivi relaxatsia. Gaixenet adgili sadats odezgats iqavit, agaraki, soplis sakhli an kochi tepshi. Tkven dgakhart dakhveuli kibi zeda sapehurze, romelits eshveba nisolshi gakhveuli mtebis mtservalidan tkven mir tsarmosakhvadi adgilisaken, romelits qvelaze mqudro da sanukvaria tkven mir odesme nakhulta shoris. Tsarmotkvit shemdegi ftagonebebi. Ixsneba pch'alebi. Meghrmat sundka da vitsqeb saphekhurebit dashvebas. Mousvenari dghis nislidan da ghroblebidan menela veshvebi uprom shvit samo adgilze. Qovel nabichtan ertat utsnob adgiltan akhal shegdnebebtan miakhloebisas me gazrdili interesit pikro tu ra melis kibis boloshi. Ixureba pch'alebi, ixsneba pch'alebi. Ჩემი მოგზაურობისათვის საჭირო არა არც მატარებელი, არც თვითმფრინავი, არც ავტომობილი. არანაირი საზრუნავი ბილეთებთან, ხარჯებთან და ბარგთან დაკავშირებით. საჭიროა მხოლოდ წარმოსახვა, რათა მივიდე სრული მოდუნების ახალ და უფრო ნაცნობ შეგრძნებამდე. Ихуреба ჭალები. Ამ ყველაფრის წარმოდგენისას თქვენ შეგიძლიათ ერთდროულად დაიწყოთ საფეხურების თვლა. Დაუშვათ ისინი 50-ია. Მნიშვნელობა არ აქვს უბრალოდ ფეხებ ქვეშ დაიწყებთ ყურებას და დაინახავთ ყოველ წარმოსახვად საფეხურს, თუ დაიწყებთ მათ სათითაოდ დათვლას. ორივე შემთხვევაში მოდუნებას იგრძნობთ. ნუეცდებით თქვენი შთაგონებების გაანალიზებას და ისინი თავისუფლად მიედინებოდნენ. Tu mogechvenebat rom tsarmosakhvit raime uazroba. Tsarmotkvit raime uazroba. Nu miaktsept uradgebas da gaagrdzelet shemdgom. Tu tkven ar gamogdit gonebashi romeli mekhatis aghdgena. Sheetsadet raime sqvas. Tavaria rom sitqvebisa da khatebis mizan mimartuli nakadi ar sheqdes. Fizikuri gamozakhili. Kide upro metat rom moakhdinot tkveni uradgebis koncentrireba, istavlet organizmshi fizikuri tsvlilebebis gamozakheba. Sitbos an sitsivis shegrdzneba kidurebshi, khelebshi, pekhebshi, an sxeulis sva natsilebshi, mgrdznobelobis dakargva. Rotsa drota ganmavlobashi aset shedegebs miaghtsebt, chatvalet rom tkven garkveuli kharisxit plopt tvit hipnos. Shegrdznobt ra rom tkven sakmarisat pch'alebshi განმაგნიტდით, მოდუნდით ურადღების კონცენტრირება თქვენს ხელზე. მნიშვნელობა არ აქვს მარჯვენაზე თუ მარცხენაზე მოახდინეთ. აზრობრივად წარმოიდგინეთ იგი ჯერ კიდევ დახუჭული თვალებით,
შეიგრძენით, როგორ ხდება იგი სულ უფრო ცივი, ან თბილი, ან სულ უფრო ბუჟდება. Იმის და მიხედვით, თუ თქვენ რა გინდათ, სულ იმეორეთ შესაბამისი შთაგონებები. თანდათანობით ხელში გაჩნდება სასურველი შეგრძნება. გთავაზობთ შესაბამისი შთაგონებების მაგალითებს. იხსნება ბრჭყალები. ჩემი ხელისათვის მოსახერხებელია დაწოლილ მდგომარეობაში იყოს. მე მასში ვამჩნევ ახალ შეგრძნებას. თითების წვერებში ჩხლეტა მეწყება. თითქოს ისინი ცივ მეტალს შეეხნენ. შესაძლოა პირიქით, მე შევიგრძნობ სითბოს. თითქოს ჩემი ხელი პლაჟზე ჩაეფლო მზით გახურებულ ქვიშაში. იხურება ბრჭყალები. იხსნება ბრჭყალები. მნიშვნელობა არ აქვს, რას ვგრძნობ. ხელმა შეიძლება სულაც დაკარგოს მგრძნობია მგრძნობელობა და აი ის მძიმდება. თითქოს ხელი ზურგზე ტვირთი დადეს, რომელიც თითქოს ხრის მთელ ხელს ქვევით. იხურება ბრჭყალები. იხსნება ბრჭყალები. სავსებით დასაშვებია, რომ მე პირიქით უჩვეულო სიმსუბუქეს ვგრძნობ ხელში. თითქოს ყოველ თიც მიაბეს საჰაერო ბუშტი, მაჯისკენაც და იდაყვისკენაც. ბუშტები ჩემ ხელს მაღლას წევენ. იხურება ბრჭყალები. იხსნება ბრჭყალები. ჩემმა ხელმა დაკარგა მგრძნობელობა და სულ უფრო მსუბუქი ხდება. მას უნდა თავისი ადგილიდან ჰაერში ასვლა. ესაა სასიამოვნო სიმსუბუქე. ის საერთოდ არ არის ჩემზე დამოკიდებული. თითქოს ხელს უნდა საკუთარი ნებით ასვლა, როგორც საჰაერო ბუშტს. იხურება ბრჭყალები. რაც არ უნდა განიცადოთ, სიცივე, სითბო, დაბუჟება, სიმსუბუქე, შეეცადეთ, რომ ეს შეგრძნება გავრცელდეს მთელ ხელში, თითებიდან და სხვა ხელზე გადავიდეს. Ну იჩქარებთ, ერთს ეს მაშინვე გამოზდის, მეორეს კი 2-3 მეცადინეობა სჭირდება. მალე თქვენთან მოვა ამა თუ იმ შეგრძნების სწრაფად განვითარების უნარი. ხელი კი ისე მსუბუქი მოგეჩვენებათ, რომ თავად აიწევა და ჰაერში დაეკიდება. ამაში არაფერია მისტიკური. თქვენ შეხვედით თვით ჰიპნოზურ ტრანსში და გარკვეული ფიზიკური შეგრძნებები გამოიწვიეთ ქვეცნობიერისკენ მიმართული შთაგონებების გზით. ამაში მდგომარეობს თვით ჰიპნოზი. დაიხსომეთ ეს შეგრძნება. მაგრამ ნუ ეცდებით დაუყოვნებლივ გამოიკვლიოთ და გაარჩიოთ თქვენი შეგრძნებების არსი. მაშინვე ხელი მოკიდეთ სხვა რამეს. მხოლოდ მოგვიანებით, რამდენიმე საათის შემდეგ შეგიძლიათ იფიქროთ განცდილ მდგომარეობაზე. ანალიზისაგან თავის შეკავება იმიტომაა საჭირო, რომ თქვენი განცდა უნდა განმტკიცდეს ქვეცნობიერში, ხოლო თუ საქმეში ჩაერთვება ცნობის მოყვარე და ანგარიშიანი ცნობიერება, თვითჰიპნოზის პროცესი შეიძლება დაირღვეს. გონების რეაქცია. საკუთარი აზრებით მეტისმეტად დაკავებული ადამიანებისთვის ძალიან ძნელია მათგან განზიდვა.
თუ თქვენ გაწუხებენ აზრები და ხელს გიშლიან ტრანსში შესვლაში, შეეცადეთ სრულად კონცენტრირდეთ მათზე. Ურადღება მიაქციეთ იმას, თუ როგორ მოდიან ისინი, როგორ ყოვნდებიან რაღაცა დრო გონებაში და როგორ მიდიან, როგორ აწყდებიან ერთმანეთს, როგორ შეგიძლიათ რომელიმე გარკვეულ აზრზე შეჩერება. თქვენი ამოცანა იმაში მდგომარეობს, რომ თავიდან ფოკუსირდეთ თავად აზრობრივ პროცესებზე. შემდეგ კი ეს ფოკუსი სხვა შეგრძნებაზე გადაიტანოთ. სახელდობრ სუნთქვის განსაკუთრებულ ხერხზე. ჩაისუნთქეთ ცხვირით და ამოისუნთქეთ ბგერის თანხლებით. მოახდინეთ რომელიც მოგვაგონებზე გაწელილ ოუს. გაწელეთ ეს ოუ თითქმის ამოსუნთქვის ბოლომდე და დაასრულეთ იგი ბგერით მ. მიიღება რაღაც ამის მსგავსი ოუმ. ჯერ კიდევ უძველეს დროში ეს ბგერა გამოიყენებოდა მედიტაციის დროს და ითვლებოდა ძენის სწავლებასთან დაკავშირებულ კითხვაზე პასუხად. იხსნება ბრჭყალები, როგორ ჟღერს ერთი ხელით ტაში, იხურება ბრჭყალები. ბგერების უმრავლესობა მიიღება ორი საგნის კონტაქტის შედეგად, ხოლო ოუმ ესაა ხმის იოგების გვერდით გამავალი ჰაერის ბგერა, რომელიც მეტაფორულად გაიგება როგორც ერთი ხელი. იფიქრეთ ამის შესახებ თავისუფალ დროს. კონცენტრირდებით რა თქვენი ბუნკერდიდან მომავალ ბგერაზე, თქვენ შეამჩნევთ, რომ შეგიძლიათ მართოთ მისი მოძრაობა გულიდან ტრაქეაში, შემდეგ ხახაში და ცხვირის და შუბლის სინუსშიც კი. თუ თქვენ ხალისით გააკეთებთ 12-15 ასეთ ბგერით ამოსუნთქვას, ეს იქნება შესანიშნავი. თქვენ შეძლებთ მოდუნებას და დიდი ალბათობით ტრანსში შესვლას. ეხლა როცა მთელი თქვენი ყურადღება კონცენტრირებულია სუნთქვაზე, ცალ-ცალკე წარმოიდგინეთ ყოველი თქვენი აზრი ან მათი ერთი მეორის მიყოლებით, მოშორებით ან დროებით გვერდზე გადადებით. მალე თქვენ შეამჩნევთ, რომ ხართ შთანთქმული თქვენი აზრების დახარისხებით. ეს ნიშნავს, რომ თქვენ პირველად განიცადეთ ტრანსის მდგომარეობა თვით ჰიპნოზის სეანსის დროს. Ну шецквет регулярно мецадинеобებს და თქვენ ისწავლით ადვილად შესვლას ამ მდგომარეობაში. რეაქცია ემოციურ დონეზე. ზოგჯერ ადამიანი იმდენად მოცული რომელიმე ემოციური გრძნობით, იხსნება ფრჩხილი, ნაღველით, სევდით, მრისხანებით, შიშით და ასე შემდეგ, იხურება ფრჩხილი, რომ იგი არ აძლევს მას რაღაც გარეშეზე კონცენტრირების საშუალებას. ადამიანს არ შეუძლია ხატობრივად აზროვნება. თქვენ უკვე წაიკითხეთ იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება ტრანსში შესვლა
დაძაბულობისა და შიშის საკუთარი გრძნობის უკუგდებისას. ვინაიდან ეს გრძნობებია მრისხანების, შიშის და სხვა ძლიერი ემოციების საფუძველი, შესაძლებელია ტრანსში შესვლის იმავე ტექნიკით სარგებლობა. პირველ რიგში მოძებნეთ მყუდრო ადგილი და რაც შეიძლება მოხერხებულად მოთავსდით. თვალები დახუჭეთ და რამდენჯერმე ღრმად შენელებულად ჩაისუნთქეთ და ამოისუნთქეთ. კონცენტრირდით თქვენს ემოციურ მდგომარეობაზე და უსვით საკუთარ თავს კითხვა: მაინც რითია ის გამოწვეული? შეეცადეთ თქვენი ცხოვრება წარმოიდგინოთ როგორც კინოფილმი, სადაც თქვენ მთავარ როლს თამაშობთ. შესაძლოა რომ ის, რაც თქვენ ბოლო დროს გემართებათ, თქვენთვის ცნობილი ფილმის ან ტელესერიალის მოვლენებთან მსგავსი მოგეჩვენოთ. თქვენ თითქოს ამ ფილმში შედიხარ და თქვენი გმირი იწყებს იგივეს განცდას, რასაც თქვენ გრძნობთ. როგორც რეჟისორს, თქვენ შეგიძლიათ მსხვილი პლანით აჩვენოთ ესა თუ ის კადრი და მოსინჯოთ გმირის ფრჩხილებში თქვენი თავის სულიერ მდგომარეობაში და შესაძლო საქციელებში გარკვევა. ყურადღები ჩადევნეთ თვალი ეკრანზე მომხდარ მოვლენებს, რომლებიც ასახავენ თქვენ საკუთარ მდგომარეობას. ეს იმდენად გაგიტაცებთ, რომ ვერც კი შეამჩნევთ, როგორ აღმოჩნდებით ტრანსის მდგომარეობაში. თქვენ იმდენად განდექით საკუთარი თავისაგან მთავარი გმირის სახით, რომ უბრალოდ მაყურებელი გახდით. განდგომილი დამკვირვებლის ეს მდგომარეობა მიუთითებს სწორედ იმაზე, რომ თქვენ ტრანსში შეხვედით. განავითარეთ თქვენი სიუჟეტი და ამატეთ მთავარი გმირისთვის ფრჩხილებში თქვენთვის ახალი სცენები, რომლებიც მას მისცემდა საკუთარი გრძნობის გადმონთხევის შესაძლებლობას. და მან გამოთქვას ყველა თავისი მოთხოვნა და სანუკვარი სურვილი. ნათელი გახადოს ყველაფერი ფარული და გულზე მოეშვას. შესაძლოა თქვენ არაერთხელ მოგიწიოთ ამ სამსახიობო სარეჟისორო გამოცდილების გაზიარება, ვიდრე გადახვალთ თქვენს უშუალო მიზანზე და შეძლებთ პირველ ნაწილში შეთავაზებული ცნებებისა და ხერხების გამოყენებას საკუთარი ნებით შესულ ტრანსში განსამტკიცებლად. რამდენი დრო დაუთმოთ თვითჰიპნოზს? უმრავლესობისათვის ყველაზე ეფექტიანი იქნება დღეში 1-3 მეცადინეობა. პირველი სეანსები უმეტესწილად მომდევნოებზე უფრო ხანგრძლივი იქნება. თავიდან თქვენ 15-დან 30 წუთამდე დაგჭირდებათ ტრანსში შესასვლელად. ინდივიდუალური განსხვავებები დროში მიუთითებენ მხოლოდ თქვენს განუმეორებლობაზე. ამიტომ საჭირო არ არის არანაირი შედარების გაკეთება. ყოველი სეანსიც კი, მიუხედავად მოჩვენებითი მსგავსებისა, სრულიად უნიკალური გამოცდილებაა.
შესაძლოა თქვენ ისარგებლებთ წინა თავებიდან ჩვენი რეკომენდაციებით და უპირატესობას მიანიჭებთ ძალიან მოკლე მინი სეანსებს. თვითჰიპნოზში მეცადინეობისას არც იმდენად მნიშვნელოვანია სეანსების ხანგრძლიობა, რამდენადაც მათი ყოველდღიური რეგულარული გამეორება. წარმატებებს გისურვებთ საჭირო უნარჩვევების შეძენაში. როგორ განსაზღვროთ სწორ გზას ვადგევარ თუ არა? ჩვეულებრივი ცნობიერი მდგომარეობიდან ჰიპნოზურ მდგომარეობაზე გადასვლა ძალიან მწყობრად ხდება. ასე რომ პირველ ჯერებზე ის შეიძლება ვერც კი შეამჩნიოთ. სამი ნიშანი არსებობს, რომელთა მიხედვითაც შეიძლება ვიმსჯელოთ, იმყოფებით თუ არა თქვენ ჰიპნოზის მდგომარეობაში. პირველი, თქვენ ყურადღება მიაქციეთ, რომ ამოქმედდნენ ქთაგონებები მოდუნებაზე. თქვენ გათიშული ხართ გარეშე ზემოქმედებისაგან და სრულად მოდუნდით. მეორე, თქვენ შეამჩნიეთ, რომ შესაბამისი შთაგონებების შემდეგ შეიგრძენით სხეულის რომელიღაც ნაწილში სიცივე, გაბუჟება, სითბო, სიმსუბუქე ან სიმძიმე. მესამე, ვიდრე თვალებს დახუჭავდეთ, სადაც შეხედეთ და დრო დაიხსომეთ, თვალების გახელამდე გამოიცანით, რამდენ ხანს გრძელდებოდა სეანსი. გააღეთ თვალები და საათთან შეამოწმეთ, რამდენი დრო გავიდა სინამდვილეში, მეტი თუ ნაკლები. დროის დამახინჯება ჰიპნოზურ მდგომარეობაზე მიუთითებს.